მხოლოდ დასაწყისია. ცი რამდენი მტერია ახლა მის გარემოცვაში. ბიბლიოთეკაში აი ის. ყველაზე მაგარი მენეჯერი ისა. ვინც სისტემას აგებს? ჩვენ ხო თანამოაზრეები ვართ. კი, ასე იყო. მაგიტომაც ჩამოგიყვანე თუ გახსოვს. ქართული მასა სანამ ვარ ევროპელი. ეგრე ევროპელი ეგ თორია. Патоно президенто. Гомзадит патоно президенто. გამარჯობა ბატონო პრეზიდენტო, როგორ გძანდებით? რეგორე ბაღა პირველად ვხედავს რა. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენთან. პირველად ხართ ამ რანგში. რევოლუციას ხო არ ვიწყო. არა, როგორ გეკადრებოდ, როგორ გეკადრებოდ. პაკეტი წამოიღო შუბებ რა. რა მაკეტი ბატონო პრეზიდენტო? არა, პაკეტი შეჩება. ბიუსად შევიყავ. კი, მერე? იქიდა ჩამოვიტანე რა, მაგარი ბატონო. ჩვენთვის. არა, რუსეთის ოლქისთვის. არა, შეთუ ჩამოვიტანე რა. კარგი. მოგძანით ბატონო პრეზიდენტო. ვარდიჩევდე? რა თქმა უნდა, ვარდით უნდა შეხვიდეთ. აა, აგარია ძა. ბაბა, ძალიან კარგი. სამრაკში ჩემი ფეხი პირველად. მადლობთ. ვაშო, ხა. სანდე ხა. აა, აქეთ ბატონო პრეზიდენტო, მოგძანით. ბატონო ვიხებ ზვარელი? არა, ხრიე გადებათ. ეხა კი ზევით. მზად არის სტაფი? რა თქმა უნდა, მზად არის. ესე იგი ბრიუსელიდან ამხელა საჩუქარი გვერგო. ის ცნობილი არქიტექტორი. ხო? აუ, შე თუ ეგრევე მოვტორი, ფარში ვაგი. არა, ბატონო პრეზიდენტო. აი, აქეთ, აქეთ რა და. გამარჯობა. გამარჯობა. სასიამოვნოა. თუსაც სასიამოვნოა, მაგარია. ცდილობთ, ცდილობთ. დღესასწაული მომიწყე. რა თქმა უნდა, ბატონო პრეზიდენტო. აუ, მაგარია. დაძინეთ, გთხოვთ. გამარჯობა. გამარჯობა, ბატონო პრეზიდენტო, ძალიან სასიამოვნოა. თუსაც სასიამოვნოა ძალიან. ძალიან მაგარია რა. რა თქმა უნდა, ცდილობთ. ოშტუნი ფონდა ვიხატო. არა, არა, კონდეთ ბატონო პრეზიდენტო. ცოტა დრო. ლუდის ვარსკვლავს უნდა დავამდგავს ეხა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აკეთეთ. მე კარგია. მე უწოდება ცოტა. ყურებთან, ყურებთან, ყურებთან. კარგი. აკაც. აი, აკაც. ელზა, მომეცი რა გთხოვ? კარგი, დააკეთოს რა ეხლა. მეც მინდა რომ ჩემი შტრიხი შევიტანო რაი. მე შეჭება.
ვიზაჟის კეთება ციცი თუ რა? ვიცი, ვიცი. მე ყველაფერი ვიცი, ერთწუთი. ვიცი ყველა. ესე ნახოთ, კარგია. სამაგარია. ახლა აქეთ? კარგია რა მე მგონი. სამაგარია. აქეთან? მაგარია. ევრაკ. It's okay. ბატონო პრეზიდენტო. ელზა, შემოხსენი რა გთხოვ. კარგია. სანი ძალიან მშრალოვანი. ძალიან გლადი. აქეთ აქეთ. ოშა, იქით თუ? აქეთ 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 ბატონ პრეზიდენტო. აქ მზად არის? ყველა მზად არის, რა თქმა უნდა, თქვენ გელოდებით. აი აქეთ თუ შეიძლება. დიახ, დიახ. აი. დიახ, ჩვენი სტუდია. მე ზევითავალ, ზევიდან გაკონტროლებთ და თქვენ კიდე აქ მიხედეთ საქმეს. აბანი ფხა. ჩორტ. კარგით. გამოგიმეთ. ეგ რა ჭიმით. ვა. ზავაგარია, მართლა დედას გეფიცები, აა? მადლობთ ბატონ პრეზიდენტო. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. ზავაგარია, დიდი ხარია. მადლობ. აა, შევხვდებით ეთერში. მოვწალე თუ შეიძლება. ბატონო. სამხარ გოგოცა. ხუთი შეიძლება. საღამო მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო. საზოგადოება ხვალინდელი დღის მოლოდინშია. მოგეხსენებათ, რომ ინაუგურაცია გელაჩი, დავით აღმაშენებლის საფლავთანაა დაგეგმილი. ეს ერთგვარად სიმბოლურიცაა. საარჩევნო ყუთებთან მისული ამომრჩევლის 97%-მა ახალ პრეზიდენტს და შესაბამისად ძირეულ გარდაქმნებსა და აღმშენებლობას დაუჭირა მხარი. მაშასე, ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს პრეზიდენტი. ასაკეთე მოდ. მოხსენი ეგში დედა მოტყნულოში. დიდი მადლობა პრობისტატის ბატონო პრეზიდენტო. გთხოვთ ბატონო პრეზიდენტო. ბატონო პრეზიდენტო, ინაუგურაციამდე მხოლოდ ერთი დღე დარჩა და ამიტომ შემიძლია ესე. ო, რეალურად ესეა, ხო? ხალხმა დააფიქსირა თავისი არჩევანი და მაინც რა გრძნობა, როცა მოსახლეობის 97% გიჭერს მხარს, ალბათ სიამაყე. პასუხისმგებლობა და დიდი ტვირთი. ზუსტ აქცენტებს. აი, მას გწუხე ეკლაში და გარად. ვერცერთ დემოკრატიულ ქვეყანაში ვერ ვიქნები. ეს ცოტა ხმას დაუწიე რა. ეს თავი მისკდება. და წინ აღდგუბრები გზა გასავლელი. ნუ ხა მოდიო, რეალურად შევხედოთ, ხო? არ დაგვაუწყეთ ის ძიმე მემკვიდრეობა და წინა ხელისუფლებისგან. უეჭველი გამოფეს იმაკეც. გუში რო გვანახა კრწანიში. გრძანდებოდით. არა, ნუ ხა. აი, შენ თუ ეგ გაარტყი? კი, ვისკი ჩემს. და ჩემი გულის წერებით. პრეზიდენტთან იყავით წუხე? შენც იყავი, ხო? ვიყავი. დაძრებით არა, უჩემოდ. არ არსებობდა. ხო, ხო, მაგიტომაც მისკდება თავი. ჭაობი და მოეთრია კორუფციულ ჭაობი. გავე მიჩნეთ? იმილ გამოყოჩებელი გააქ რამე? მოგიტან ახლავე. შედეგიც სახეზე. მოიცა თუ გინდა გავალ და კონიაკს ამოგიდა. არა, კონიაკი მეცამაკი. ხალხი გაწა. უბრალოდ საქმიანი შეხვედრა მაქვს. კეთილდღეობა და საქმე ჭირდება. ამიტომ თელს პასუხისმგებლობას ახლა ჩვენ თავზე ვიღებთ. როგორ ფიქრობ? გამოფეს მაგეც? ის 97%-იც. საქმეს თუ დაჭირდება გამოფეს. სადა პიში სული მიდგა ჩემი ძვირფასებო? შოუს ჭირდება. ხალხისთვის ვიზრუნებ. ერთი ბარი გამოაღდა 50 გრამი დამისხიდა. ახლავე. მაინც არსებობს რეალური პროგრამა, რითაც სიტუაცია გამოსწორდება. ახლა იაბა ხა ბაკურებს ცოტა არ იყოს. ეხა ნუ თუ არიცნობ ჩვენ წინა საარჩევნო პროგრამა. მადლობა. სწორედ ამით დავიწყეთ. ბიზნესის გათავისუფლება, ინვესტიციების მოზიდვა, ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება და რა ძალიან მნიშვნელოვანია, მეტი
სამუშაო ადგილები ხალხს. ჩემო კარგებო. Ну, ხა ეს ბუნებრივია. ეს რა არის? კარგია მისველის. ადგილობრივი წარმოდის ახალისებას. სწორედ ეს წალი დამისხი. Ну შეიძლება. ასე მე ხა და მე მინდა აქვე ეთერი თვისარკებო და მიმართო საზოგადოებას. უფრო სწორედ მიმართო იმ ხალხს, ვინც ბლაგადარიო სურვილი აქვს დაბრუნდეს საბჭოურ ყოფაში. საქართველო ევროპის განუყოფელი ნაწილია. ლალიკო, გენაცვალე შენ გათხოვებას. ეგ თურქული ყავამომიზადე. კონიაკის გემო უნდა გავიცო. ზუსტად ეს მინდა და რიმა. სამ დივანს უთხარი და გონიას დაუძახოს. საურსკულის ხო? კიოში? არა, თაგუნიაში. მე მიხვედრილი ხარ გინაჩალი, გინაჩალი. ინაუგურაცია გელაჩი საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი. ყველაზე დიდი რეფორმატორი მეფის საფლავთან. თქვენ კი არ უსმენთ, მაგრამ ძალიან მაგრად მიყვარს იგი. ერთჯერ მომისმენია ეს სიმფონია. მე ახლა ის უფრო მაინტერესებს. საბარავის ხსმოიდანს. რა პრობლემაა, ნიკო? თუ წავაგე, მოვიდა. რადიკალური ცვლილება. რადიკალური. მადლობა, ალალიკო, მადლობა. ფათაშორი საილუსტრაციო მარკა. ოქრო გოგო ხარ. რატო ვაბობ აბას, ხო? ახლა პრიუსელში გახდით? და იქ ნახე, ზაბაგარი შენობა იყო რა. ზაიქ. საოცარი და ხო, თქვა ერთად იტალიელ ცნობილ არქიტექტორს. ხო? მეთქე დაგვეხმარა. და ზაგი უკვე. იწვით არ დაფიქრებულა. და ის კუჩი დაგვიდგა. ახლა თუ შეიძლება რომ შემოიტანოს იმ ბაკეტი, ეს არის. თუ ხარ, რა თქმა უნდა, ეს იმ შენობის ზუსტი ასლი არ არის, მაგრამ არის ზაბაგარი. ზაბაგარი. ბაგარია ზაბაგარი. და ეს თქო შეიძლება გოგოება უნდა გაბოტონება უნდა იმუშაო და აქ დიდი მადლობა ძა. ხო და ეს მივიღეთ ჩვენ ზუსტად გადაწყვეტილება და ეს ვა როგორ აკ დაწყვეტი. მოდი ხა იავი ცოტა გავხიარდე და მოდი შეიძლება მოდი მოდი აი ხა ცოტა გავწუხო. გამარჯობა. მივიქები წამყვანი. ეკითხავ და კენი საფუძვლად სწორედ ეს მინდოდა მეკითხასა. ჩაკრიშუკი. ჩუკი ჩაკურის. შუკი ჩააკრეს სტუდი. შუკი ჩაკურის და გას. უთეში. დავიწყეთ კალახში. სწორედ იქიდა დავიწყეთ. ეს იქნება დაბდული საგანმანათლებლო ცენტრი, ევროპულ საგანმანათლებლო ცენტრზე ბევრად უფრო მაგარი. კაცილებით უფრო მაგარი. ყველაფერი ისეა, როგორც შევთანხმდით. აქ იქნება მოწყობილი. რა თქმა უნდა. პრიორიტეტ ყველაფერი. აკ ეს ეს და ჩვენმა ახალგაზრდობა თავი იგრძნოს როგორც ევროპაში თვითოული პრესი რაც იცი იცი თავს აქედან მიღებული განათლება განათლება ბუნებრივი და ჩვენ საზოგადოება თავისუფალი ხარ ეს არის ზაბაგარი კომაგარია აი ხა მუშენა თქვი ისე პრეზიდენტი შოუს უყურე არქიტექტურაში გადავარდა არა გმადლობა სამუშაოა ნახონდის ნახონდის ეს ავალტებს თაგუნიამ საქმე აიღოს და არ გააკეთოს როგორც თაგუნია რა უნდელი გრევი თქვენთვის თაგუნია ეხა ზურგი და აგრია ეგ არის ორჯერ ორი თქვენ ვინც არ უსმენთ ახალს კარგად მენახე შეიძლება აშენდა ხო ესეც ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ჩემი ამოცანა იმიტომ რომ ქუთაისი მტკივა არ მომასმენი დაიქი ეთანხმებით მაგრამ მაინც არ გავგიტაცოთ სიმბოლიკა. ვინიგებს? მაპატიეთ ხუთფელოსაც. არა, არა, არა. იქ ის. საპატებელი აფერია და პირიქით მე მესმის თქვენ ასაც უნდა. აქ? კონტექსტი და აქ ნახოთ. აბა რა ხდება? აი ეს. ჩვენ საბამწააგო. თქვენ რა წააგოს? აწააგო და ვისკი. პროგრამის იგოსთან. გამაზეს მაკეტს გამოფენდა თუ არა, ხო? შენ ვიცი? ორივეს კარგად ვისმენთ. რა თქმა მაგას მიხვედი. და ზურგს უკან რას გეძახის ის თუ იცი? პრეზიდენტი. ბატონ ზურგს უკან. პირშიც უთქვამს. აღმშენებლობა. თაგუნიას მეძახის. აჰა. ერე არაფერი. ზაბაგარი რა. ხო, ისე კომაგარი. მაგარი ხა. აი, მაგარი ხა, თქვი ხო? აბა რა, მაგარი. მაგარი პრეზიდენტია. ჩვენ თაგვები ვართ. აი ეს მაგარი რო იყოს ნიკო არ დაჭirdებოდა. ჭirdილოს. მოგყვება ეხლა
არა, ეს ტიპი არ უნდა ქორწილში სიზე უნდა იყოს და გასვენებაში მიცოლებული. ვერ დაჩtildeობ. ნო, მაგრამ ესე დროს ორი კაცი ერთნავში ვერ დათავსდება. ხოდა როდესაც ერთნავში ვერ თავსდებიან, ერთის ადგილი არის ზღვის ფსკერზე. რომლის? კრეჩხა გინდა? რა? კრეჩხა? რომლის და? ამას თამაში გიჩვენებს. კამერა მუშაობს. ბაკეტი ხო იმუშავა კამერა. ბაკეტი, ბაკეტი იყო რა. ბატონ პრეზიდენტო. ხო, ხო, რეიტინგები მაინტერესებს შვერე. ბატონ პრეზიდენტო, გვითხარით კიდე დახვედით. მოდის გვიწვეთ. ეხლა თქვენ გვესტუმრეთ, გასვლა. მოდის, მოდის გვიწვეთ. აი, დავლაგდებით რეზიდენციაში და მოდი აუცილებლად, იმიტომ რომ და დავგეგმოთ კიდე რაღაცეების სიახლეები. ძალიან მაგარი ეთერი ხომ და. ხო, ხო. ძალიან მაგარი. მეტროში გამოყვეთ. ხო, უნდა მნიშვნელოვანია, გვაქვს შეხვედრა, ხო, მოს შედარ მოდი ხარ. ინაუგურაციის საკითხები მოს მოსაგვარებელი აქა. ხო, ვაში ვაში მიხედე მაგას. და მოკლედ ჩემი პრესა მსახური დაგიკავშირდება. და кайიაბა. რა თქმა უნდა. მაგრამ დაგაგზანდებოდით. ხიმილი ხალხო, პრეზიდენტი წავიდა. წავუყვეთ. ბატონო ემზარ. ისმო. ახალი მასალები მოიტანეს სიუჟეტი. კაი, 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 დივას დაუტოვე და შევამოტანო სამსალი ახლა შევდეს. კარგი ბატონო ემზარ. ზადიყავი რა მერე მეტროში გაყვების შე, კარგი? ხო, ძალიან კარგი. მომისმინე, ძალიან გთხოვ. დაცვის წევს კადრში ნუ მომიხვედრებ რა, გასაგებია? კი. თავარი ამოცანა, პრეზიდენტი ხალხთან, ხალხი და პრეზიდენტი, ეს არის ამოცანა. გასაგებია? ხო და თუ გასაგებია, ღიმილი. მეტი ღიმილი. დადებოდა. შენ თუ გადაგვაქენდება, შენ თუ გვიშველი. ყველაფერი ბაგრად იქნება. მალე დაგვიმოვიდა. აუჩინებლად დავბრუნდებით. ვიდებით. ერთად. გამაგარი, გამარჯობა. გამარჯობა. აა, დაი. რა გინდა რა არ მოწოს ბიჭო რეალი. გავაფრთხილე ეს დედამოტყნული ოპერატორი რომ დაცვის წევს კადრში. შეკვია. იო. შეკვია რა? აა, მაგარია. მეორე კლასელი ბავშვიც მიხვდება, რომ პრეზიდენტს გვერდზე უდგას დაცვის წევრი. აი, მეორე კლასელმა ბავშვმა ისედაც იცის, რომ პრეზიდენტი დაცვის გარეშე არც მეტროში ჩადის და დინარეში მიდუმებს რა. გამარჯობა. წავედი. აა, მაგარია. კიდე მოუწვი. მაგარი რესპონდენტი. მაგრამ მუშაობს ხალხზე და იგი შე კიდე მიიწვი. და რო უთქვია რომ ვაწიოთ ჩემთან მოდითო? ეგ კითხვა, მაგრამ ჯერ ჩვენთან მოვიდეს ისევ რეიტინგისთვის ეგრე აჯობებს. და მოვარო. მოვა შეჩერდა და საცა. მოვა. ტელევიზია იყოს და ბუზი პიდარასტები და პოლიტიკოსები. ბაღდადი და მოგვიმებიან ეპლები. რა მიჯერე, რა კაი რა. გავარჩევ. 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 გავარჩევ.
ეს არის. მე თქვენზე 3 წელიწად ზემო. ხო, ძალაგრად გამოიწერობით. საიტო. და გამიხადოთ თქვენი დახმარება, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და ეხლა ვიცხებ აქ ჩენებს. ეხლა გოდდროა რომ ჩააბარო. გამათლების სიგურსეულად მიწოდება ეხლა. შეხედეთ აი ეს სიმახინჯე დაიგრევა და ახახსავა შენ. გაჩერდა. უშო? შესო უსად. როგორი მოწყობები? დიდი ბატონა და ძალიან გამიხარდა. კარგი მოწადებული. დიდი ბატონა. დიდი ბატონა ყველას. დამუტხე, დამუტხე. ა, სიბანავეთ რატო ჩემისებო თქვენ არა? სტილით საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი მეფის დავით აღმაშენებლის საფლავზე ფიცი დავდე რომ თქვენთან ერთად მეგობრებო საქართველოს აღორძინებისთვის და საქართველოს გამთლიანებისთვის ვიზრუნებ. ეს სიტყვა შემა სპიჩრაიტერმა დამიწერა. მე წუნდე ძალიან კარგი სიტყვა. რისთვისაც დიდი მადლობა მას. მაგრამ ამ დღეს მირჩევნია ჩემი სიტყვებით. ჩემი გულის კარდახით მიუმართო სრულიად საქართველოს და მსოფლიოს. მივესალმები ასევე უცხო ქვეყნის საელჩოთა წარმომადგენლებს. საქართველო ევროპის განუყოფელი ნაწილია. აქ არც თუ ისე დიდი ხნის წინ ხავერდოვანი რევოლუცია მოხდა და მთელი მსოფლიო ძალიან მალე დაინახავს, რომ ეს ხავერდოვანი რევოლუცია ევოლუციისთვის არის შემოკარგებო. ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით ევროპაში, ერთად ამოვალთ ამ ჭაობიდან და აუცილებლად გადავჩებით. ის ლიდერებს შორის ყველაზე ახალგაზრდა პრეზიდენტი. მაქვს ასევე ბედნიერება მივესალმოს საქართველოს ყველა კუთხეს. მე თქვენ იმეც არ გაგიცნობ ჩემოკარგებო. მაქვს ასევე ბედნიერება მივესალმო ჩემს თანამებრძოლებს. თქვენ ახლა აქაც ამ დარბაზში, აქორმე შეიძლება უკვე თქვენი პრეზიდენტი. მივესალმები ფარდავას, ფასმას, მირიას, ვახტანგს, დავითს, თამარს, გიორგის, სოლომონს, ერეკლეს, ყველას. მეგობრებო, დაიწყო. მოგიწოდებთ, რომ ძალა მოიკრიბოთ. აენთოთ, თუ საჭიროა გაბრაზდეთ კიდეც, ამიერიდან ვივლით მხოლოდ წინ და ვით ჩვენ მსვლელობას ჩამორჩება, ვით ფეხს ვერა გვიწყობს, დარჩება იქ სადაც დაეცემა, დაცემულები კი დავიწყებას მიეცებია. მე
დღეს უკვე თქვენი პრეზიდენტი. გადამწყვეტ ბრძოლას საქართველოსთვის გახსნილად ვაცხადე. გარგებო.
როგორც ზემოთ აღვნიშნე, ნამდვილი ევროპა და ევროპული გზა არის სწორედ ის, რასაც ჩვენ ვადგავართ დღეიდან. აი ნამდვილი ევროპა. შიშველი ამამდროულად ენერგიული მომხიბლელი და უბრალო, ამ უბრალოებაში ამ მხოლოდ და მხოლოდ წილაბაზე. აი ეს არის ყველაზე მთავარი ჩემო კარგებო და ამბები და კიდევ ერთხელ ყველას გითხრათ, რომ ჩვენ არანაირად არ გადაუხევთ ქართულ გზას. ქართული ფოლკლორი, ქართული ცეკვა, ქართული კულტურა, რაც დღეს თქვენ იხილეთ აქ. აი ეს ჩოხოსტები, რომლებმაც დღეს შექმნეს ქართული საბრძოლო ფონდი. ჩვენ ჩოხას აუცილებლად ჩავიცმევთ, აუცილებლად გავიხდით და ვივლით მხოლოდ ახალუხით იმ გზაზე, რასაც ევროპა ქვია. ასე რომ ჩვენ ჩემი ამოცანაა და ჩემი სურვილი, რომ საქართველოს ყველა კუთხეში ისმოდეს სწორედ აი ესეთი შემოქმედის და შემოქმედი ხალხის სიმღერა. ქართლში, კახეთში, სვანეთში, სამეგრელოში და ყველგან, აფხაზეთში უნდა გვესმოდეს სწორედ ესეთი ხმა. გაუმარჯოს ერთად. ერთად უნდა გაუმარჯოს. სამულო დაუწუნდი რა არა ბატონო საქართველოს კუთხეში კაშკაშა მოსკოვი მაგონდო მე უბრალოდ ხა იბერე მარტო იბერეთი და საბრალო და ა ზეიმოთ ხო დღეს დაუმარჯოს შენი ურეთ იმღერე მეგონა შენ სიმღერები არა არ გეკონა აუცილებლად ვიმღერებ გოგონა ა როგორი აღმოჩენა? სოფლიო ვასკოვებთან ერთად უნდა ვაკაშკაშე. ჰა? მთავარი თემები თავარ სტუმრებთან ერთად. აქ და
დადექი. გამარჯობა. შენ რა ქვია? ანი. აუ ძალიან მაგრად გამოიყურები, ანი. აუ დატრიალდი. ამაზე მქონდა საუბარი, შიშველი ევროპა. ამდენი წლის ხარ? 20. ხა? აგელოსი ვითხარ, მე მივხედავ იქით. 20 წლის. ო. სულ მეტი გვაქვს? ფალი ვერ მოწვიტე. ოდი ჩვენ თავს. ახიობი ხა? აბა გარდაისახე. აი ეს ახლა ახლა დასერიოზულდება. უნდა ნამდვილი მსახიობი ხარ. ბატონი და ვაჟბატონი ისე მთავარი მოქმედ პირები როგორია ძინე წამლავენ ახლა ქაუნებას და როგორი გამედიკაი არა ბო შეფო რა პოლი დემანდენ დღეს მუჩაიში არა რაცა სიყვარულ გამოსვლები სიყვარულზე ხო ხო დიდების მემორიალის დემონტაჟი მოხდა გრედა და მისი მცირეწლოვანი გოგონა ემსხვერპლა. 46 მეტრიანი მონუმენტის დემონტაჟი სწორედ იმ მიზნით მოხდა, რომ ქუთაისში ახალი პარლამენტის შენობა აშენებულიყო.
Oh, my God.